ხანძარი იყო 23 აპრილს ბერეკაშვილის 3 ნომერში სახელაშვილების სახლს ცეცხლი დაახლოებით დღის 12 საათზე გაუჩნდა. სახლში იმ მომენტისათვის ოჯახის წევრები იმყოფებოდნენ, თუმცა ხანძრის არსებობა მათ მეზობელმა შეატყობინა. თავდაპირველად ცეცხლი სავარაუდოდ სხვენში ელექტროგაყვანილობას გაუჩნდა ხანძრის. ჩასაქრობა ტყიბულის ხანძარსაწინააღმდეგო სამსახურის ორი სახანძრო მანქანა 7 ეკიპაჟით მუშაობდა. დროული რეაგირების შედეგად ცეცხლი სახელაშვილების სახლში ხლისხვენში მალევე იქნა ლოკალიზებული. ხედავთ, თქვენ კიდევაც 1-2-3 წუთი რო დაგვიანებოდათ, მთელი სახლი დაიწვებოდა და ამჟამად სახლი არ არის დამწვარი, სახურავი არის მარტო დამწვარი. მუშაობს სრული კერის გასაქრობად მუშაობს ახლა ბრიგადა და მე მგონი 1-5 წუთში დამთავრებული იქნება მუშაობა, რომ სახურავი აქ დაზიანებული, სახლში დაზიანება არაფერი არ არის. კიცინობდა ჩემი გოგო და ჩემ არძალმა შემჩნია როდახს. და ოჯახის წევრებს თავიდან არ შეუნიშნავთ? არა, არ შეუნიშნავთ. ჩვენ შევნიშნეთ და დაუძახეთ მერე ჩვენ, უკვე ამოვარდა ცეცხლი, მაშინ შევამჩნიეთ ჩვენ. უკვე ცეცხლი დავინახეთ. ამ დღეს აქვე იყო მობილიზებული პოლიცია და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადაც.